Cartuli ghinis adgenis ghinis ce bagai martarat rugby-s msoplio chempionatis parglebshi cartuli ghinisa da cartuli rugby-s popularizatsiis ertoblebi ghinisiebis chatarebas itualisinebs ghinis erovnul saagentosa da sakartvelos rugby-s kavshirs shoris gaformebuli memorandumi shesabamisad rugby-s msoplio chempionatis dasrulebis shemdeg mskausi ghinisiebebi qela im mskhvili saertoshoriso turniris dros gaimarteba sadats cartveli borzhgalosnebi monatsileobas miigeben. Საქართველო არის ღვინის მუზეუმში ბორდოში, რომელიც ღვინის მექად არის ცნობილი მსოფლიოში და ძალიან სიმბოლურია რაგბის თემაზე ქართველების აქ შეკრება, ქართული ღვინის და ქართული სპორტის წარდგენა ერთობლივად ბორდოს ღვინის მუზეუმში, სადაც საქართველო გახლდათ პირველი მასპინძელი ქვეყანა. Ციტადელში მსოფლიო ღვინის ცივილიზაციის მუზეუმში 2017 წელს სწორედ საქართველო იყო მოწვეული ქვეყანა, რომელმაც გახსნა ეს მუზეუმი და სწორედ აქედან გახდა ცნობილი უკვე სამეცნიერო დადასტურებული ფაქტის შესახებ, რომ უტყუარად საქართველო არის ღვინის სამშობლო.